ჩვენთან ერთად მუშაობს გოჩა ტყებუჩავა რა. რომელიც ძალიან დიდი ხანი თამაშობდა ლანჩხუთის გურიაში რა. ის პერიოდი საბჭოთა კავშირის პერიოდია, როდესაც ბატონი ევგრაფი ამბროსევიჩ შევარდნაძე კურირებდა ამ გუნდს, როცა შევარდნაძე იყო პრეზიდენტი საქართველოს, ნუ ცეკავს დივანი მაშინდელი რა და ნუ წარმოუდგენელი იყო ლანჩხუთში თამაშის მოგება მაშინ, იმიტომ რომ ყველაფერი და ამ ყველაფერს ისინი ახსოვთ რა, გოჩა ჩვენზე უფროსია და ერთმანეთში იხსენებენ, საჭს ვერ მიეკარებოდი რა. და ნუ მისალმება უზბეკურათაც თურქულას სალამ ალეიქუმ ხო არის რა და საჭთან ვერ მიდიხარ რა. ანუ თუ მიხვედი და რაღაც ახლოსში, ესე იგი სულ ეჭვია იმისი, რომ შენ რაღაცა ხო ან ფული მიეცი ან რაღაცა და რაღაცა თავიანთი არსებული ესეთი მინიშნებები ქონდათ ესეთ ქვეყნებში და ერთ-ერთი თუ ნუ ესე არის რომ სადაც რო დაინახე სალამ ალეიქუმ ესე ხელი ხო ესე და ეს ნიშნავს 5000 რა. სალამ ალეიქუმ, სალამ ალეიქუმ. საჩეუნება და ანიშნებს რა თან რომ ესეო 5. და ისიც ვალეიქუმ სალამო ის ის 10-ო რა თუ გინდათო მოგება ის 10 ეუნება. თანხებს ანიშნებ ესე. სალამ ალეიქუმ და ის ეუნება ორ ცალს 10-ო, 10-ის გარეშე არაფერი არ 10-ის ფარგლებში. გამოიწერეთ ემიგრანტ TV. მოიწონეთ ვიდეო და გაუზიარეთ სხვასაც.